2010 with the queen დედოფლის კვერთხის მარათონი დიდ ბრიტანეთში ყველაზე დიდი შეჯიბრი და ოლიმპიური თამაშების ბრიტანული ვერსია. Traditionally, მონაწილეებს 170,000 კილომეტრის გარბენა და 70 ქვეყნის გავლა მოუწევთ, რომ ინდოეთში ჩააღწიონ, სადაც თამაშები მომავალი წლის 3 ოქტომბერს აიღებს სტარტს. დედოფლის კვერთხი მასერგება, ვინც 240 დღის განმავლობაში დაძლევს წინაღობებს. დანიშნულების ადგილზე მისვლის შემდეგ ტური ინდოეთის დედაქალაქსა და 28 ქალაქში სტუმრობას გულისხმობს. 2010 წლის დელის თამაშები ორჯერ უფრო დიდია, ვიდრე მანჩესტერის და მელბურნის შეჯიბრები, რომელთაგან თითოეული 50 დღეს გრძელდება. Მას შემდეგ, რაც ბრიტანეთის დედოფალი ელისაბეთ მეორე სპორტსმენებს მიმართავს და კვერთხს თავის წარმომადგენელს გადასცემს, ღონისძიება გახსნილად ცხადდება. Გახსნის ცერემონიალიდან კვერთხი 180,000 კილომეტრს გაივლის და გამარჯვებულს გადაეცემა.